აგრესია რა არის? ხედავ კაცი ჯანმრთელია, მაგრამ იღრინება, ცუდგუნებაზეა, რაღაცნაირად არის ამჟავებული არის, იცვლის ამ გარკვეულ გუნება განწყობებს, ხან იცინის გიჟივი და ხან კიდე გეჩხუბება, არც იცის, რატო გეჩხუბება, არც იცი. აი ეს რა არის? ცოდველი ბუნების გამოვლენა. და მე ახლა ამას მარტო ფსიქიკური კი არა, ფიზიკურიც ახლავს. ფიზიკურის მარტო ისა ირგვლივ სოციალური არის. მე ადამიანები არიან ირგვლივ გამოუსყიდველი ადამიანები. აქ ერთ-ერთი მუხლში ესეთი რამე წერია, ხო, დარიგებას რო აძლევს. ხო, ეს მამაშვილის ვინ არის, მამა თუ არა ღმერთი ჩვენ და ჩვენ მართ მისი შვილები, როცა გამოსყიდულები ვართ. გამოსყიდული რო ხარ, რო გადიხარ სამყაროში, ირგვლივ ცოტა დაცემული ადამიანები არიან. აი თქვენ ქრისტიანი რო გადიხართ, თქვათ ქრისტიანი, რომელიმე თქვენთაგანი გავიდა ქალაქ თბილისში. გამოუსყიდველი ადამიანების გროვაში რო გადიხართ, ვარიანტი არ შეგაცდენოს რა. თუ თქვენ გამოსყიდული ხართ, უკვე თქვენ არ მიყვებით მის თქვათ რაღაც წინადადებებს, არ არის ის თქვენი ლიდერი. არანაირად, იმიტომ რომ ისინი მომართული არიან, გამიგეთო თქვენი მტკიცე წარწმენა იქნება ეს თუ რაღაც შეხედულებები დაარღვიონ. ჩვენ ხომ ცოდვად დაცემულ სამყაროში ვცხოვრობთ ისე, ლაპარაკი არის გამოსყიდულებზე. გამოსყიდული მსოფლიოში რამდენი ეს არავინ არ იცის ღმერთის გარდა. ეს თითოეულ ადამიანმა თვითონ და იყლიოს ამ წიგნის მეშვეობით. ამ წიგნის გარეშე არავინ არ არის გამოსყიდული, ეგ არის ტყუილი. არ არსებობს წიგნი, არ გაიცნო. არ შეისწავლო ცოდვილი ბუნება, არ შეისწავლო პირველი ორი თავი დაბადების წიგნი, მერე არ გაიგო ცოდვილი ბუნების არსი გამოწვევით მესამე თავიდან. ისე ამ წიგნის გარეშე იძახი, ახლა მორწმუნე ვარ, ცოდვილი ხარ ისეო. ცოდვილად რჩევი. და გამოუსყიდველი ხარ. გამოუსყიდველი ადამიანი რო იტანჯება რელიგიურ რაღაც თავშესაფარს ეძებს და შეაფარებს თავს და სახელებსაც დაარქვევს. თუ არ გინდა მუჰამედის მიმდევარი იყო, ბატონო, ქრისტიანობა დაარქვი ახლა რაღაცას და საქართველოში რაღაცა არის ეს, რაღაცა. ეს არ არის ქრისტიანობა. ამ რაღაცას სახელი მოუძებნეს ქრისტიანობა. შეყარეს მოხდელეები თავის დიპლომებით და დააჯერეს ხალხი, რომ მორწმუნეა საქართველო. და ამ მორწმუნე ქართველებს არის გუბერნატორების იმაში არა, გარემოცვაში. რო გადახედავთ იმ წუთში მიხვდეთ, აი გონა ჩართეთ და მიხვდებით და კითხვას დასვამთ. ეგ ერი ქრისტიანია? ხო, იმიტომ რომ ეგენი ჩემულობენ და კანადელები არ ჩემულობენ ქუჩაში რო გადიხართ. აქ არ არის რა ეს გამუდმებით აქ ყანყალი ამ რწმენა და მორწმუნეობა და პირჯვრის წერებებს. გაფსი რამე არ არის სხვა ქვეყნებში, ევროპის ქვეყნებში. აი საქართველოში არის ეგა და მუსულმანურ ქვეყნების გარკვეულ იმაში არის სახელმწიფოებში.